გაეროს ქალთა ორგანიზაციამ და სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტმა სასტუმრო ჰოლიდეი ინში ქვემო ქართლში ეროვნული უმცირესობების ქალთა მდგომარეობის კვლევის შედეგები წარადგინა. კვლევის მიზანს წარმოადგენდა ქვემო ქართლში მცხოვრები აზერბაიჯანელი, სომეხი და სხვა უმცირესობების ქალების მდგომარეობისა და საჭიროებების შესწავლა შემდეგი სფეროების მიხედვით: გენდერული თანასწორობა, ოჯახში ძალადობა, ჯანმრთელობა, განათლება, სოციალური დაცვა, ეკონომიკა და სახელმწიფო სერვისების ხელმისაწვდომობა. ოჯახის ინტერესების გულისთვის ადამიანებს ქალებს განსაკუთრებით შეუძლია ძალიან ბევრი შეღავათი გასწიონ, თუ შეიძლება ასე თქვა, ძალიან ბევრ რამეზე თქვა უარი, ძალიან ბევრ კომპრომისზე წავიდნენ. ესე იგი, ამ თვალსაზრისით გენდერული თანასწორობის დაცვა, ოჯახში არსებული ურთიერთობების თვალსაზრისით გენდერული თანასწორობის პრინციპების დაცვა რასაკვირველია არ ხდება. ეს ზოგად ქართული პრობლემა შეგვიძლია თქვა, მაგრამ როგორც კი გავდივართ ოჯახის გარეთ და მივდივართ, ну, თქვათ, ისეთ ინსტიტუტთან, როგორც არის სამსახური, ან რაღაც ორგანიზაციებთან თანამშრომლობა, აქ უკვე აზერბაიჯანელი ქალები, ზოგადად ქვემო ქართლში მცხოვრები ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლები, საკუთარ ავტონომიურობას, საკუთარ იდენტობას, საკუთარ თანაბრობას მამაკაცთან შედარებით იცავენ. და ეს ძალიან ჯანსაღი ტენდენცია. ლევაში აღმოჩნდა საკმაოდ დიდი ჯგუფი დაახლოებით 15%-ის ფარგლებში ქალების, რომლებიც აღმოჩნდა საკმარისად გაბედული და დააფიქსირა ოჯახში არსებული ძალადობის ფაქტები. აქ სულერთი ალაპარაკია სიტყვიერი ძალადობაზე თუ ფიზიკურ ძალადობაზე. მე ადრე ჩატარებული კვლევებიც მახსენდება, მათ შორის ჩვენ ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევები და ამ თვალსაზრისით იყო გაცილებით მეტ ჩაკეტილობა. ახლა როგორც ჩანს, ასე ვთქვათ, გახსნილობა ქალების საკუთარ ოჯახებში არსებული სენსიტიური პრობლემების გასაჯაროვების თაობაზე აქვთ, ესე იგი, უფრო მეტად გახსნილნი არიან ისინი. როგორც შედეგებმა აჩვენა, გამოკითხულთა დიდი ნაწილი ნაადრევადაა დაქორწინებული. რესპონდენტთა უმრავლესობა მარიცის ქართული ენა, 7% წერაკითხვის უცოდინარია, 33%-ს კი არასრული საშუალო განათლება აქვს. მნიშვნელოვან ტრადიციას წარმოადგენს სახელმწიფო სერვისებისა და პროგრამების შესახებ ინფორმაციის ნაკლებობა. საბავშვო ბაღი ხელმიუწვდომელია ქალთა 80%-ისთვის, რომლებსაც სკოლამდელი ასაკის ბავშვები ჰყავთ და აცხადებენ, რომ მათ დასახლებაში საბავშვო ბაღი არ არის. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საქმიანობისა და მათი მოვალეობების შესახებ არ არის ინფორმირებული გამოკითხულთა 77.6%. სამართლებრივი პრობლემების მოსაგვარებლად პოლიციას მხოლოდ 3.6%, ხოლო სასამართლოს 2.3% მიმართავს. მიზეზი უნდა ბლობა და საჭირო პროცედურების შესახებ ინფორმაციის ან ფინანსების არ ქონა. ეს იყო ასევე გაეროს ქალთა კომიტეტის რეკომენდაცია 2006 წელს საქართველოს მთავრობისთვის, რომ შეისწავლოს რა საჭიროებები არის სხვადასხვა რეგიონებში, განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობის, ეროვნული უმცირესობის ქალებში და ჩვენ აი ამ რეკომენდაციასაც მივდიოთ. შესაბამისად, ახლა ვაპირებთ, რა თქმა უნდა, კვლევა არის კარგი პირველი ნაბიჯი, შემდეგ უნდა მოყვეს კვლევას ანალიზი და ადვოკატირება გარკვეული საკითხების, რაც გამოიკვეთა როგორც პრობლემები. კვლევა მიმდინარე წლის ივნის-სექტემბრის პერიოდში ჩატარდა და მის ფარგლებში 500 სრულწლოვანი ქალი რესპონდენტი გამოიკითხა. Трудности, с которыми встречаются женщины, например, насилие, когда нет питьевой воды, они вынуждены таскать воду, вынуждены заниматься бытовыми делами, что еще раз вызывает их пассивность. Очень сильно вызвало мою бдительность незнание государственного языка, то, как сами люди отзывались, что является проблемой торможения овладевания государственным языком. ეროვნული უმცირესობების ქალთა საჭიროებებისა და პრიორიტეტების კვლევა ქვემო ქართლის რეგიონში გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ქალები თანასწორობის, მშვიდობისა და განვითარებისათვის ფარგლებში ჩატარდა ნორვეგიის მთავრობის ხელშეწყობით.